გაგვა ხარ ერონგვეძვიე? მე მიხარი ერონგვეძვიეთ, მოგესალმებით ყველას, მივესალმები იმედის დილის მაყურებელს. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ ტელეკომპანია იმედი, როგორც ყოველთვის, ისე ახლაც არის ყველა სასიკეთო წარმოწყების მხარდამჭერი. ჩვენი კონკურსის მიმართაც 10-დან 12 მაისამდე თბილისში გამართება პირველი საბავშვო მუსიკალური საერთაშორისო კონკურსი, რომელსაც სახელად ქვია მე მიყვარს თბილისი. ეს კონკურსი გამართება რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში სამეტრის მანძილზე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ბავშვი წარმოჩინდება. იმედი მაქვს, რომ ხვალ გამართება კასტინგი საქართველოს აში მცხოვრები კონკურსანტებისთვის, ხოლო მსოფლიოს 8 ქვეყნის საუკეთესო ბავშვები უკვე წარმოადგენს თავიანთი განაცხადები. ჩამოდის ისრაელი, იტალია, რუმინეთი, გერმანია, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, უკრაინა. და ესენი არიან საქართველოს მოქალაქე, ამ ქვეყნების მოქალაქე ქართველი ლები თუ ესენი არიან მოქალაქეები, უცხოელი ბავშვები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ კონკურსში, როგორც ხდება ხოლმე საერთაშორისო ფორმატის კონკურსებში. ასაკები 12-დან 16 წლის ჩათვლით ასაკი ავიღეთ ჩვენ, იმიტომ რომ ეს ყველაზე აქტიური და საინტერესო ასაკია ასეთი თემისთვის და რაც თავარია, გვყავს ძალიან კომპეტენტური ჟიური, რომელიც ასევე შედგება უცხოელი მუსიკოსებისგან. ბატონო, ორი იტალიელი მუსიკოსი გახლავთ, ერთი შვეიცარიელი მუსიკოსი გახლავთ, ერთი ბალტიისპირელი და ერთი უკრაინელი და მხოლოდ ორი ქართველი წევრი იქნება ამ ჟიურში ჩვენი. ეს ტრადიციულ სახეს მიიღებს? დიახ, აუცილებლად მინდა რომ ეს იყოს ტრადიციული, იმიტომ რომ საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს ასეთი საერთაშორისო ფორმატის კონკურსი და მე იმედი მაქვს რომ ეს კონკურსი აუცილებლად დაინერგება და დაახლოებით რამდენი ბავშვი იქნება არჩეული? მაქსიმუმი მინდა იყოს რომ 20 ბავშვი იყოს, მეტი არა. და გამარჯვებული რამდენი იქნება? ანუ გამარჯვებული იქნება ჩეულებრივი ფორმატით 4, იმიტომ რომ არის 1 გრან-პრი და 3 ადგილი, მაგრამ მეორე ადგილის გაყოფა შეიძლება, იმიტომ რომ არის საპრიზო ფონდიც, აქედან გამომდინარე საპრიზო ფონდია. საპრიზო ფონდი აქვს, დიახ. რამდენი ასე თუ საიდუმლო არის? რადგან ეს არის ბავშვები და არის პირველი კონკურსი, მე ფიქრობ შვენიერი წამახალისებელი საპრიზო ფონდია გრან-პრისთვის $1000, მეორე ადგილი 800, მესამე 700 და მესამე მეორე 700 და მესამე 500. ძალიან კარგია, ხო მიიღებდი მონაწილეობა? რა, შენ 19-ის ხარ, ეს გადავიდა უკვე ამ საკითხთან. ამ საკითხსაც გავაკეთე და მე აუცილებლად მღერის სვათაშორი. მე ვიცნობ, მიერის მოგვა. მღერის და ძალიან კარგად მოძრაობს და ყველა შანსი აქვს იმისთვის, რომ გაიგო შემდეგ კონკურსში მონაწილეობა. გოგიჩამ ჩამიწყო ახლა. დააფრია ჩამიწყო, შენმა ნიჭმა ჩააწყო ეს ყველაფერი. დღეს ვინ მოვიდნენ ჩვენთან, ვინ არიან ამ ვაჟკაცებზე ვისაუბროთ? ეს ვაჟკაცები ამ სტუდიაში უკვე ადაპტირებული ულები არიან, რადგან ისინი არიან ჩვენი სახელოსნოს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ წარმატებული ადამიანები. მე მინდა წარმოგედგინოთ ჩვენი სახელოსნოს ვოკალის პედაგოგი, მათი ვოკალის პედაგოგი ბატონ სოსოლალიაშვილი, რომელიც ამავე დროს მუდმივად არის მათი თანხლები, როგორც კონცერტმეისტერი. ორი დღის წინ ნიკუშა ცერცვაძეს ჰქონდა სოლო კონცერტი, რომელიც ასევე გაშუქდა თქვენი ეთერით. ძალიან წარმატებული და ესენი არიან ნიკუშა ცერცვაძე, გიორგი ჩხაიძე, აჩიკო აბაშიძე და თორნიკე ბეროშვილი. ეს ის ბეროშვილის ის ხო არ არის? ის ბეროშვილია, კი. კი, სხვათაშორის აქ იყო 4 გია ამასინად ყავდა. ერთ-ერთი გია დაბადების დღე იყო და 4-ე მოვიდა და როგორც ყოველთვის, აი ხალისით, თავისი ნიჭით, თავისი სიმღერით მართლაც გაახარეს ჩვენი მაყურებელი. ესე იგი, ესენი არიან პერსპექტიული ახალგაზრდა ბიჭები, უკვე კვარტეტის სახით არის ჩამოყალიბებული თუ არა? ამ კონცერტისთვის არის უკვე კვარტეტი, მაგრამ ამ კონცერტისთვის ამ შემთხვევაში თორნიკე მოწეული მომღერალი გახლავთ, რადგან ის არის ჩვენი ბიჭების მეგობარი და მინდა გითხრათ, თუ ძალიან კარგად ღერის, მე გიას უთხარი მგონი შეეძე უკეთებს. მოდი ესაა გაეხარდება, რა თქმა უნდა, მამას რაჯობია, მას შვილი როჯობია მამას. და რაც თავარია, სიმღერა შეგერჩიეთ ისეთი, მე როგორც თქვენმა ყოფილმა კოლეგამ, რომელიც ფიქრობ ძალიან მოხდება დღევანდელ დილას, ეს განწყობას მენელს გაახალისებს და რაც თავადა ჩვენს ულამაზეს ქალაქს უმღერებს. ეს ერთ-ერთი ძველი თბილისური სიმღერაა გია გორდეზიანის ავტორობით შექმნილი, მაშინ როდესაც ჩვენ ვიყავით გოგი ჯამათ ასაკში. და ესენი დღეს ამ სიმღერას ძალიან დიდი სიამოვნებით უკვე კლასიკაა პრინციპში ეს სიმღერა. მაშინ გთხოვთ, შეგვიძლია უკვე მაყურებელს უმღეროთ?
დიდი მადლობა ბიჭებს წარმატებას უსურვებთ.